იმისათვის რომ მივარჯიშო კარგად და დაიხარჯო ბოლომდე, საჭიროა შეიქმნა განწყობა. განწყობის შექმნაში კი გეხმარება მოტივაცია. მოტივაცია არის მომოძრავებელი ძალა, რომელიც ხელს გიწყობს ბიზნეს მიღწევაში. თავი მოტივაცია კი უნდა ეძებოს საკუთარ თავში. Სულია სიძნელეების გადალახვა და სისუსტეების დაძლევა. Სწორედ კომფორტის ზონიდან გამოსვლის შემდეგ იწყება საკუთარი თავის გაზრდა და განვითარება. ყოველი შენი წინ გადადგული ნაბიჯი დღეს აუცილებლად შედეგს მოგცემს ხვალ.